მოგესალმებით ყველას. უწყებათაშორისი კომისიის ხმას გახსნათ აცხადებ. მე მინდა პირველ რიგში კიდევ ერთხელ ხაზი გავუსვა იმას, რომ დღეს ჩვენმა კომისიამ ხელი მოაწერა და შეუერთდა იმ მემორანდუმს, რომელიც 2012 წლიდან ყოველი არჩევნების წინ ფორმდება არასამთავრობო სექტორსა და ცენტრალურ საარჩევნო კომისიას შორის. ჩვენ შევუერთდით ამ მემორანდუმს შარშან, შევუერთდით ახლაც და მაქვს ასეთი თხოვნა უწყებათაშორისი კომისიაში მონაწილე პოლიტიკური პარტიებისადმი, რომ ეს ტექსტი მემორანდუმის არის გადმოგზავნილი თითოეულ თქვენთაგანთან შესაბამისი არასამთავრობო სექტორის მიერ და თუ ამ პრინციპებს იზიარებთ და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ასეა, მაშინ ჩვენ მომდევნო სხდომაზე მოგცემთ იმის საშუალებას, რომ თითოეული თქვენთაგანი ხელმოწერით ამ მემორანდუმს შევერდეს. ეს არის ამ მემორანდუმის ხელმომწერთა თხოვნა, რომლის თქვენთვის გამოცემის პატივიც მაქვს. მემორანდუმის მთავარი მიზანია, რომ როგორც წინარჩევნებზე, ახლაც ზედმიწევნით იყოს გამიჯნული ერთმანეთისგან სახელმწიფო, საჯარო სამსახურიერთისთვის და მომისხრივ მართველი პარტია. აგრეთვე მე ვსარგებლობ შემთხვევით და მადლობას გადავუხდი შემდეგ მუნიციპალიტეტებს, რომლებმაც სავალდებულო წესით თითოეულ საჯარო მოხელემდე მიიტანეს ჩვენი კომისიის რეკომენდაციები. ეს პროცესი გრძელდება ინფრასტრუქტურებისა და რეგიონული განვითარების სამინისტროს მხარდაჭერით. ეს გახლავთ თელავის მუნიციპალიტეტი, ქუთაისის მერია, ახმეტის მუნიციპალიტეტი, ყვარლის მუნიციპალიტეტი, ხობი, დმანისი, ჩხოროწყუ, ხაშური, გურჯაანი, დუშეთი, ლაგოდეხი. ეს არის არამომწურავი სია მუნიციპალიტეტებისა, რომლებმაც ჩვენი კომისიის რეკომენდაციები, თავიანთ ინსტრუქციებად აქციეს და თითოეულ საჯარო მოხელეს აუხსნეს, თუ რა არის წინასაარჩევნო პერიოდში დასაშვები და რა არა იმისათვის, რომ ადგილობრივი საჯარო სამსახური გამიჯნული იყოს პოლიტიკური პროცესისგან. ჩვენ მივიღეთ რეკომენდაცია იმასთან დაკავშირებით, რომ პოლიტიკურმა პარტიებმა შეიმუშაონ საკუთარი წევრებისა და აქტივისტებისთვის ქცევის წესები, თუგნებავთ ამას და არ თქვან ქცევის კოდექსი, იმისათვის, რომ თითოეულმა პარტიის წევრმა იცოდეს, რომ სხვა პარტიის წევრისთვის შეურაცხყოფის მიყენება, პლაკატის პლაკატზე გადაკრა, თუ თუნდაც გაბრუებულ მდგომარეობაში ქუჩაში სიარული, მიუხედავად იმისა, რომ ეს არის კანონით დაჟადი ქმედება, აგრეთვე პოლიტიკურ ჯანსაღ პროცესთან არის აბსოლუტურად შეუსაბამო. თუ რომელიმე ადამიანი არის ჩართული პოლიტიკურ პროცესში, ის უნდა იყოს ფხიზელი ამ დროს. რაც შეეხება მეორე რეკომენდაციას, ჩვენ მივიღეთ მითითება, რეკომენდაცია სხვადასხვა ადგილობრივი თვითმართველობებისთვის, რომელიც მდგომარეობს შემდეგში. წინასაარჩევნო პერიოდში 15 ივნისამდე ყველა მთავარი უნდა შეიკავოს ყველანაირი ტიპის იმპიჩმენტის პროცედურისგან, შეეხება ეს მათ შორის გამგებლებს. გამგებლების იმპიჩმენტს, თუ კი ასეთი რამ ვინმეს აქვს დაგეგმილი, ეს უნდა შეჩერდეს და თავიდან იქნეს აცილებული. აგრეთვე ადგილობრივ თვითმართველობებში გავეცით რეკომენდაცია, რომ არ მოხდეს ატესტაციები და კონკურსები 15 ივნისამდე იმისთვის, რომ შვიდ გარემოში მივიდეს ადგილობრივი ხელისუფლების საჯარო სამსახური არჩევნების დღემდე შვიდ გარემოში. და ბოლოს, ჩვენ შევიმუშავებთ რეკომენდაციას დღის ბოლომდე ქალაქ თბილისის მერიისადმი, რომელიც როგორც კომისიის მონაწილე არასამთავრობო სექტორი გვეუბნება, აქტიურად იყენებს, უნდა იყენებდეს ადმინისტრაციულ რესურსს. ჩვენ ამ შემთხვევებს სწავლობთ და თბილისის მერიას გავუკეთებთ რეკომენდაციას, რომ თუ კი ყველა, მათ შორის ცენტრალური ხელისუფლება, მიჯნავს პოლიტიკურ პროცესს სახელმწიფოსგან და საჯარო სამსახურისგან,
კეთილი უნდა ინებოს თბილისის მერიამ და მოიქცეს იგივენაირად.